მინდა მოგესალმოთ ყველას. ჩემთვის დიდი პატივია აქ ხელმანში თქვენ ბაზაზე ჩამოსვლა. თქვენი ნახვა, თქვენთვის თქვენი სამშობლოს, ჩვენი სამშობლოს მოკითხვის გადმოცემა. იმის თქმა, თუ რამდენად ვამაყობთ თითოეული ჩვენგანი იმითი, რასაც თქვენ აკეთებთ, იმითი, რასაც ჩვენ ყველანი ვახცევთ. საქართველოს ყოველთვის ყავდა საუკუნეების განმავლობაში გამოჩენილი ოფიცრები, გამოჩენილი ჯარისკაცები. ეს არის ჩვენს სისხლში. ბრძოლა, ბრძოლის უნარიანობა, თავის გამოჩენა, სამშობლოს დაცვა და სამშობლოს სახელის გატანა სოფლიოს სხვადასხვა ფრონტებზე. ჩვენი ოფიცრები ტრადიციულად იყვნენ ძალიან ბევრი ცნობილი არმიის შემადგენლობაში. მე არასოდეს არ დამოვიწყდება რამდენიმე წლის წინ მიყვებოდა ოტო ფონ ჰაბსბურგი, რომელიც ქართველებთან ერთად მსახურობდა ესპანეთში 30-იან წლებში. და ის ამბობდა, რომ ყველაზე გამბედავი ოფიცრები მათ ძალებში მაშინ იყვნენ საქართველოს გადახვეწილი ოფიცრები. და მაშინ საქართველოს სად იყო არავინ არ იცოდა ევროპაში. და როდესაც ის ეკითხებოდა მათ თუ რომელი რა ქვეყნიდან იყვნენ ჩამოსულები, ისინი ქართველები პასუხობდნენ, მაინც არ გეცოდნებათ, მაინც ვერ დაიმახსოვრებთ, უბრალოდ ჩვენ ვართ უძველესი ქრისტიანული ქვეყანა და ჩვენ ვართ ქვეყანა, საიდანაც არის ოქროს საწმისის მითი. მანამდე პოლონეთის დამოუკიდებლობასთვის ბრძოლაში განსაკუთრებული გამბედაობა გამოიჩინეს ქართველი ოფიცრების ძალიან ბევრმა წარმომადგენლებმა. ის რომ პოლონეთი გადაურჩა ბოლშევიკურ ანექსიას 1920-იან წლებში, ეს იყო პირდაპირ დამსახურება ქართველების, რომელიც იბრძოდნენ მაშინდელი პოლონეთის ხელმძღვანელის მარშალ პილსუდსკის ქვეშ და ისინი შეადგენდნენ 10 წლეულების განმავლობაში პოლონეთის არმიის ბირთვს, მათ შორის გენერალი სუმბათაშვილი ხელმძღვანელობდა პოლონეთის არმიის გენერალურ შტაბს. ქართველები მეთაურობდნენ მრავალი სხვა წარსული ძლიერ არმიას, ისინი მეთაურობდნენ სპარსეთის არმიებს, ოსმალეთის არმიებს, რუსეთის არმიებს და ბოლოს ქართველი იყო ამერიკის გენერალური შტაბის ხელმძღვანელი, ესე იგი სოფლიოში ყველაზე ძლევამოსილი არმიის მეთაური რამდენიმე წლის წინ, გენერალი შალიკაშვილი. ერთ სიტყვით ეს არის ქართველების სიცხში ბრძოლა და თავის გამოჩენა. აქაც კი ავღანეთის მიწაზე. არა მხოლოდ ამ და წინა საუკუნეებში. შუა საუკუნეების შემდეგ შემორჩა სოფლები, სადაც ცხოვრობენ ქართველები, გურჯები როგორც აქ ეძახიან და ისინი ითვლებოდნენ აქ რუსული ოკუპაციის დროს ყველაზე გაბედულ მებრძოლებად საბჭოთა კავშირის ჯარების წინააღმდეგ. მათთან ყველაზე მეტად უჭირდათ საბჭოთა ჯარებს ბრძოლა. ამიტომ ეს არის ჩვენი დიდი ტრადიციის გაგრძელება. ოღონდ განსხვავება იმ დროიდან, როცა ჩვენ ხელმძღვანელობთ სპარსულ არმიებს, რუსულ არმიებს, პოლონეთის არმიას, ესპანეთის შეიარაღებულ დანაყოფებს, განსხვავება არის ძალიან პრინციპული. მაშინ ჩვენ არ გქონდა ქართული სახელმწიფო, ჩვენ არ გქონდა ჩვენი მეობა, ჩვენი სახელმწიფოებრივი იდენტურობა მსოფლიო რუკაზე და ამგვარად ჩვენ მხოლოდ განწირული ვიყავით ჩვენი უნარები, ჩვენი სისხლი და ჩვენი სიცოცხლეც. დაგვედო სხვა ქვეყნისთვის, მაგრამ პრაქტიკულად ვერაფერს ვერ ძენდით ჩვენ საკუთარ სამშობლოს. დღეს თქვენ წარმოადგენთ დამოუკიდებელი საქართველოს შეიარაღებულ ძალებს. დღეს ის, რასაც თქვენ აკეთებთ, ეს არის პირდაპირი გაძლიერება საქართველოს პოზიციების, საქართველოს ჯარის, თლიანად საქართველოს მომავლისთვის ძალიან მყარი საფუძველი შექმნა. მე ახლა ნახე თქვენი ბატალიონის მეთაური ალექსანდრე ტუღუში, როდეს მას შემდეგ რა ძიმე დაშავდა ვაშინგტონში სამხედრო ჰოსპიტალში. წარმოუდგენელი გამბედაობის ოფიცერი.
აი ეს არის ნამდვილი ქართველი კაცის ვაჟკაცობა. მას ერთხელ არ დაუკრესია. მას ერთხელ ყველაზე მძიმეთაც როგორც იყო, როცა ამერიკელი ექიმებმა მითხრეს, ერთხელ არ დაუკარგავს გაბედაობა, ერთხელ არ დაუკარგავს უნარი, ყვარებოდა სიცოცხლე და ებრძოლა სიცოცხლისთვის, ერთხელ არ დაუკარგავს ოპტიმიზმი. მაშინ როცა მე ვნახე, მან მითხრა, რომ ერთადერთი ყველაზე მთავარი სურვილი აქვს მაქსიმალურად განიცადოს რეაბილიტაცია და სხვადასხვა ფორმით, აბა თუ იმ ფორმით დაბრუნდეს საქართველოს შეიარაღებული ძალების შემადგენლობაში. მაგრამ მე როდესაც ვაშინგტონში ვიყავი და შემდეგ მიუნხენში, მე ვესაუბრე გამოჩენილ ამერიკელ გენერალ პეტრეუსს, რომელიც ხელმძღვანელობდა ერაყის და ავღანეთის ოპერაციებს და ახლა არის ცენტრალურ სადაზვერვო სამმართველოს უფროსი. მე ვესაუბრე ასევე ევროპული სარდლობის მეთაურს გენერალ სტავრიდის. ვესაუბრე უშუალოდ ავღანეთის ოპერაციის ხელმძღვანელ რამდენიმე გენერალს და ყველაზე მეტად განმაცვიფრა ისე იმან, რომ როგორც თავის დროზე ოტო ფონ ჰაბსბურგი მიყვებოდა გვარებით და სახელებით ქართველ ოფიცრებს. როგორც პოლონეთში ძალიან ბევრმა იცის ქართველი ოფიცრების გვარი და სახელი, რომელიც თავს წირავდნენ პოლონეთისთვის. ამ გამოჩენილმა დღევანდელმა ოფიცრებმა, რომლის მეთაურობის ქვეშ იბრძოდა და იბრძვის ასობით ათასი მებრძოლი უამრავი ჯარისკაცი და ოფიცერი. ზეპირად იცოდნენ ჩვენი მებრძოლების სახელები და გვარები, მათი დამსახურებები, სადაც 10-მდე ჩვენი სამხედროს სახელი და გვარი ჩაუმითვალეს, რომელთანაც სხვადასხვა დროს ჰქონდათ ურთიერთობა ერაყში და ავღანეთში. და ეს იყო ჩემთვის მართლაც ძალიან საინტერესო რამ. რო არ ვიყოთ ძალიან მაგრები, ნამდვილად ვერ დაგვემახსოვრებდნენ. რო არ ვიყოთ განსაკუთრებულები, ნამდვილად მე ვერ მომიყვებოდა თქვენ გვარებს. მე მითხრა გენერალმა პეტრეუსმა, რომ რაღაცა არის კიდევ ქართველებში გარდა ყველაფრისა, საერთო მომზადებისა, რაღაც სხვა განსაკუთრებული დისციპლინისა, არის კიდევ რაღაცა, ისი გადმოცემა სიტყვებით არ შეიძლება, მაგრამ რაც უნდა გქონდეს ქართულ ჯარისკაცს და რაც უნდა გქონდეს საერთო ჯარისკაცს და რაც აქვს ქართულ ჯარისკაცს. რაც სხვათა შორის იშვიათია სოფლიოს არმიებს შორის. მე ასევე მახსოვს, რომ ამერიკის პრეზიდენტმა მაჩვენა წერილი ასევე ოპერაციის მეთაურის, სადაც ის წერდა, რომ ამერიკული კონტინგენტის შემდეგ იმ კონტინგენტებთან ერთად, რომელიც მსახურობდა, ქართული კონტინგენტი იყო საუკეთესო, საუბარი იყო ერაყზე. რა თქმა უნდა, ჩვენი სამშობლოს ნაწილი დაპყრობილი აქვს მტერს. და რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანაა, რომ საქართველოს საბოლოოდ გავანთავისუფლოთ. და ხშირად ისმის კითხვა. რას აკეთებენ ჩვენი შეიარაღებული ძალები ავღანეთში? ახლა კიდევ ერთი ბატალიონი ემატება. რატომ რისკავენ ისინი თავის სიცოცხლეს და რატომ გაწირა ბევრმა ქართულმა ჯარისკაცმა სიცოცხლე? რატომ დაიჭრა ამდენი ქართველი ჯარისკაცი აქ და რატომ ვაგრძელებთ ყოველდღიურად თქვენ აქ ყოფნას და აქ თქვენი ქვეყნის წარდგენას? სწორედ იმის გამო, რომ ჩვენ ქვეყანას განსაკუთრებით ჭირდება დაცვა და განსაკუთრებით ჭირდება შეიარაღებული ძალები. გვინდა გვყავდეს სერიოზული შეიარაღებული ძალები. ძოლისუნარიანი. ჩვენ უნდა ვიყოთ ავღანეთში. გვინდა გქონდეს ჩვენი მოკავშირეების ხარდაჭერა, მათ შორის ჩვენი შეიარაღებული ძალების შემდგომ მომზადებაში, გასვლაში და აღჭურვაში. ჩვენ უნდა ვიყოთ ავღანეთში. გვინდა საქართველოს რეპუტაცია ყარად გავიტანოთ და დავიმკვიდროთ დემოკრატიულ სამყაროში და მე ამაყივა, როდესაც დავდივარ სხვადასხვა ფორუმებზე და ხვდები სიტყვაზე ავსტრალიის ლიდერს, ინგლისის ლიდერს, სხვა დიდი დემოკრატიული ქვეყნების ლიდერებს და ისინი მადლობას მეუბნებიან იმისათვის, რასაც თქვენ აქ აკეთებთ. განსაკუთრებული მოწიწებით ეპყრობიან საქართველოს დელეგაციის იმისათვის, რასაც თქვენ უკვე მიაღწიეთ. ეს არის ჩვენთვის საერთაშორისო დაცვის გარანტიები. ეს არის ჩვენთვის უკეთესი და საერთოდ მომავალი დღის არსებობის გარანტიები. თუ ჩვენ გვინდა რომ გყავდეს სერიოზული შეიარაღებული ძალები. იდეალში ყველა შეიარაღებულ ძალებს უნდა ყავდეს მისი შენაერთები ან მისიაში, ან მისიაზე, ან უნდა ემზადებოდეს შენაერთი მისიაზე წასასვლელად. თუ გვინდა რომ გქონდეს ბრძოლის უნარიანობა. თქვენ აქ მიიღეთ და იღებთ ფასდაუდებელ გამოცდილებას საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად. მაგრამ ასევე თქვენ ვიცით რომ ახლა ჩვენ მივახციეთ შეთანხმებას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები
დაგვეხმარებიან ჩვენი საკუთარი თავის დაცვის გაძლიერებაში. არა უბრალოდ ოპერაციების წარმართვაში, როგორც ადრე იყო. არა უბრალოდ ანტიტერორისტულ საქმიანობაში ჩართვაში და კოორდინაციაში. ჩვენი საქართველოს ტერიტორიის დაცვაში მომავალში. და ეს არის სრულიად ახალი დონე ჩვენი შეიარაღებული ძალების მომზადების, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ რუსებმა პრაქტიკულად აკრძალეს ქართველი ოფიცრების გაწვევა შეიარაღებულ ძალებში. თუ არ ჩავთვლით ერთ-ორ სასწავლებელს საბჭოთა კავშირის დროს ქართველ ოფიცრებს აღარ იღებდნენ შეიარაღებულ ძალებში. სპეციალურად საგანგებოდ უკვე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება საბჭოთა კავშირის ხელისუფლებამ მოეკლა ქართული სამხედრო ტრადიცია. იმიტომ რომ არ ედობოდა ქართველებს, იმიტომ რომ იცოდა რომ ქართველებში ვერ ჩაკლავდა ბერძოლ სულს, რომ ქართველებს აუცილებლად ადრე თუ გვიან მოუნდებოდა დამოუკიდებლობა, აუცილებლად ადრე თუ გვიან დაჭირდებოდა თავისი არმია და შეეცდებოდნენ შეექმნან დამოუკიდებელი შეიარაღებული ძალები. ამიტომ ახლა ამ ტრადიციის აღდგენა არის ყველაზე ისტორიული საქმე. ეს არ არის 1 წლის საქმე და 2 წლის საქმე, 10 წლის საქმეც არ არის. ამას უნდა 10 წლეულები. მაგრამ ამას აკეთებთ თქვენ ყველანი აქ თქვენი ყოფნით. თქვენი გამოცდილების მიღებით და იმის გამო რომ თქვენ აქ ხართ. ჩვენ მეტი დახმარებას გვიწევენ და ძალიან ამაყი ვიყავი, როდესაც ვნახე ახლა ვაშინგტონში საზღვაო აკადემიაში 4 ქართველი ოფიცერი, რომელს ემზადებიან საზღვაო ქვეითებად და ესე იგი იმ შენაერთებად, რომელიც აუცილებლად დაგჭირდება ჩვენ შეიარაღებულ ძალებში. ჩვენ აუცილებლად გვეყოლება ხალხი West Point-ში, სხვა ყველაზე ცნობილ მსოფლიო აკადემიებში სამხედროში. ჩვენ აუცილებლად ბევრად უფრო განვავითარებთ ჩვენ ქართულ აკადემიას თბილისში, გორში, სხვა სამხედრო სასწავლებელს ჩვენ შევქმნით ხელახლა კადეტთა სასწავლებლების სრულიად ახალ პრინციპებს დავაკომპლექტეთ და ჩვენ შევქმნით რეზერვისტთა სისტემა და მინდა ვთქვა რომ 2008 წლის შემდეგ მას შემდეგ რაც ტერს ეგონა რომ საქართველოს ძალიან ხერხემაში გადაწყდა 4-ჯერ მეტი ადამიანი ჩაეწერა რეზერვში ვიდრე იყო 2008 წლამდე. იმიტომ რომ საქართველოს დაცვა არა მხოლოდ ჩვენი არც თუ ისე მრავალრიცხოვანი არმიის საქმე, ეს არის თითეული საქართველოს ყვიდრის თითეული ქართველის ყველაზე საპატიო მოვალეობა. 100,000-ზე მეტი რეზერვისტი გვეყოლება ჩვენ გაზაფხულის ბოლოს და არა მხოლოდ ზოგადად ქაღალდზე, არამედ გაცვლილი, აღჭურვილი, შეიარაღებული და ზუსტად ეცოდინება რაში უნდა დაეხმარონ შეიარაღებულ ძალებს საქართველოს ტერიტორიულ დაცვაში გარემტრის შემდგომი შემოტევისგან. აი ეს არის, რასაც ჩვენ ყველანი ვქნით, ყოველგვარი ხმაურის, რაღაცა ზედმეტი ბაქიბუქის და რაღაც სხვა უბრალოდ პოლიტიკური რაღაცა ისეთი დეკლარაციების გარეშე. ჩუმად, ჩავჩახრილად, მაგრამ ყოველდღიურად. ჩვენ ძალიან ბევრი გავაკეთეთ, თუნდაც ბოლო წლებში შეიარაღებული ძალების აღჭურვისთვის შეიქმნა ქართული საბრძოლო ტექნიკის ახალი ნიმუშები, რაც არასდროს არ ყოფილა საქართველოს ისტორიაში. აი ამ კვირაში ვცით ჩვენ პირველ საბრძოლო მანქანას, ლაზიკას, ჩვენ გამოვუშვით იცით ჯავშან ტრანსპორტიორები, დიდგორები, ჩვენ უშვებთ ავტომატებს, ჩვენ უშვებთ სხვა ტექნიკას, რაც ძალიან ცოტა ქვეყანას აქვს მსოფლიოში. აი ესენ პრაქტიკულად ნულიდან ძალიან მოკლე დროში ავაწყეთ მათ შორის ეს წარმოება, რათა ჩვენ შეიარაღებულ ძალებს ასევე დავეხმაროთ ადგილობრივი რესურსებით. და რა თქმა უნდა ჩვენ განვაგრძობთ ჩვენ პარტნიორებთან მუშაობას, იმიტომ რომ ყველანაირი მცდელობა საქართველოს იზოლაციის, მათ შორის ამ სფეროში ჩვენი მტრის მიერ განხორციელებული თავიდან ბოლომდე ჩაფლავდა. და ესეც ბიჭებო არის თქვენი დამსახურება. ჩვენ ვისაც არ ესმის თქვენ აქ რატომ ხართ? და ეს არ ეხება თქვენ ოჯახებს, მათ ჩვენივრად ესმით. მე ჩვენივრად მესმის მათი საფრთხის განცდის, მათი ძალიან დიდი ტკივილის, რომ განსაკუთრებით მათში ვიც დაკარგა ოჯახის წევრები, ვისაც დაჭრილები დაუბრუნდა სახლში, დასახიჩრებულებიც დაუბრუნდნენ სახლში, მაგრამ და ასევე ძალიან მესმით, კარგად მესმის იმ განცდების, როდესაც თქვენი ოჯახის წევრები, დედები, მამები, დები, ძმები, მეუღლეები, შვილები გელოდებიან, როდის დაბრუნდებით აქედან. მაგრამ მათ პრინციპში კითხვა არ უჩნდებათ, რატომ ხართ თქვენ აქ. და მე ვფიქრობ, მთლიანად ქართულ საზოგადოებას მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არ სიამოვნებდეს ის რომ ჩვენი ბიჭები რისკავენ თავის სიცოცხლეს სადმე სხვაგან. მაგრამ მათ ჩვენივრად ესმის, რატომ ხართ თქვენ აქ. და თუ რომელიმე პოლიტიკოს ეს არ ესმის, ეს ძალიან კარგად ესმის, არა მხოლოდ დღევანდელ თაობას ქართველების,
არამედ ამას განსაკუთრებით გაიგებენ და დააფასებენ საქართველოს მომავალი თაობები, იმიტომ რომ ისინი ცხოვრობენ გაერთიანებულ, ბევრად უფრო ძლიერ, ბევრად უფრო წელში გამართულ წარმატებულ ქვეყანაში. აი ამას ვქვით, ბიჭებო, თქვენი აქ ყოფნით და ეს შექმნეს ჩვენმა მებრძოლებმა, მათ შორის თქვენ მიერ დაღურილი სისხლით. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გითხრათ თითოეულ თქვენგანს. ჩვენი სამშობლო ძალიან გაფასებთ, ჩვენ ძალიან გვიყვარხართ. მინდა გისურვოთ თქვენი სამსახურის უსაფრთხო დაბრუნება, უსაფრთხო დამთავრება, სახლში დროულად დაბრუნება და შემდგომი წარმატებები. და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველაფრისთვის, რაც აქამდე გააკეთეთ.